Foarte lecția să te adresezi sau vrept instituțiuni management să universități și David Andra să gălile da uiți o tău ca în martebi tu ras nișnos materialul tău, materialul resursele, să administrezi baza. Instituțiul management și regulismeba, șemdegi funcție, bisca, horțieleba, tagegmuba, organizeba, ținam zvolovanul liderova, controlul de განვითარება. Modis moglet განვიხილოთ ის მთავარი მენეჯმენტის კონცეფციები და მეთოდები, რომლებიც მრავალ ქვეყანაში იყო გამოყენებული განათლების მენეჯმენტის პრაქტიკის გაანალიზებისას. Ჩვენს მიერ განხილული პრაქტიკები ძირითადად ეყრდნობა ამერიკის შეერთებული შტატების გამოცდილებას და მგონი სასარგებლო იქნება, რომ მოვიხილოთ მთელი რიგი კონცეფციები და მეთოდები, რომელიც გამოიყენებოდა ამერიკაში. 1960-იანი წლების ბოლოს და 70-იანი წლების დასაწყისში საუნივერსიტეტო მენეჯმენტის ზოგიერთი სისტემა უმაღლესი განათლების მუშაკების და ექსპერტების შორის ინტენსიური დისკუსიის საგანი გახდა. ეს სისტემები დაფუძნებული იყო იმ კონცეფციაზე, რომელიც ხშირად შემუშავებული იყო სახელმწიფო ორგანოების მიერ და შემდეგ უფრო ხშირად კი აი ესეთი კონცეფციები მენეჯმენტის მაინც განათლების სისტემაში გადმოღებული არის ხოლმე და გადმოღებული იყო ხოლმე კერძო სექტორიდან, კერძო საწარმოებში ჩატარებული სამუშაოების შემდეგ. ყველა ამ კონცეფციაში ძირითადი აქცენტი მაინც გაკეთებული იყო იმ ფაქტზე, რომ ინსტიტუციური მიზნები და ამოცანების ნათლად განსაზღვრა წარმოადგენს სისტემატიზაციისა და სათანადო მენეჯერული ქმედებების საფუძველს. 1960-იანი წლებში ძალიან პოპულარული იყო ეგრეთ წოდებული PPPS-ის მიდგომები, ანუ დაგეგმის პროგრამირების და ბიუჯეტის შედგენის სისტემები. ეს სავალდებულო გახდა კალიფორნიის შტატის ხელისუფლებას დაქვემდებარებული ყველა ორგანოსთვის უმაღლესი სასწავლებლების ჩათვლით. ეს სისტემა ითვალისწინებდა რთულ, წრფივ სტრუქტურას ინსტიტუციური მიზნების დასადგენად და რაოდენობრივად გამოსახატავად. გულისხმობდა ეს, რასაც გულია დეტალური გეგმების შედგენას, რომელიც უნდა შესრულებულიყო ყოველწლიური ბიუჯეტის საშუალებით. თუმცა ეს ისე რთულად განსახორციელებელი აღმოჩნდა ეს მოდელი, რომ ზუსტად აი სირთულის გამო მოკლე ხანში შეცვლილი იქნა სხვა სისტემით, MBOT, რომელიც Management by Objectives ქვია, ანუ მენეჯმენტი მიზნების მიხედვით. ერთული სიტყვით ვთქვათ ამ მოდელის შესახებ. MBO ეყრდნობოდა იმის დაშვებას, რომ განსაზღვრული ინსტიტუციური მიზნების არარსებობა წარმოადგენს ინსტიტუციური ეფექტურობის გაზრდის ძირითად შემაფერხებელ ფაქტორს. ამიტომ გადაწყდა, რომ ასეთი ინსტიტუციური მიზნები ჯერ ძალიან ნათლად უნდა განსაზღვრულიყო აკადემიური საზოგადოების მიერ და შემდეგ კი გადაეყვანათ უკვე რაოდენობრივ გეგმებში, რომელსაც უნდა შეესრულებიათ უკვე სამუშაო სტანდარტების როლი. და ამ სტანდარტებით უნდა მომხდარიყო როგორც მთლიანად უმაღლესი სასწავლებლის, ასევე მისი თანამშრომლების შეფასება.
ამ სისტემის შემოღებას 70-იან წლებში მოყვა ეგრეთ წოდებული ნულოვან ბაზისიანი ბიუჯეტის მეთოდი. ამ სისტემის თანახმად ორგანიზაციის ერთეულის ბიუჯეტი უნდა განსაზღვრულიყო ამ ერთეულის მიზნების საფუძველზე და არა პირიქით. როგორც ხდებოდა, როდესაც მიზნების განსაზღვრა, როდესაც ხდებოდა ბიუჯეტის გათვალისწინებით. 70-იანი წლების ბოლოსთვის გამოჩნდა კიდევ ახალი მოდელები, რომელმაც შემოაღწია უმაღლესი განათლების მართვის სისტემაში. დისკუსიებში გაჩნდა ესეთი სტრატეგიული დაგეგმვის და შემდეგ სტრატეგიული მენეჯმენტის კონცეფციები, რომელიც გადმოღებული იყო კერძო საწარმოებში მენეჯმენტის შესახებ არსებული ლიტერატურიდან. ეს კონცეფციები განვითარდა იმ პირობებში, როდესაც ხდებოდა სახელმწიფო რესურსების შემცირება და ამავე დროს მოსალოდნელი იყო სტუდენტების რაოდენობის კლება ამერიკაში და ყოველივე ამიდან გამომდინარე მოსალოდნელი იყო კონკურენციის ძლიერ გაზრდა უნივერსიტეტებს შორის, რაც საფრთხეს უქმნიდა მათ არსებობასაც კი. ამიტომ სტრატეგიული დაგეგმვის ფუნდამენტალური იდეა იყო ის, რომ საგეგმო განყოფილებებში და ადმინისტრაციებში მომუშავე მუშაკები მუდმივად უნდა ყოფილიყვნენ საქმის კურსში, თუ რა ხდებოდა გარემოში, შეეფასებიათ უნდა მუდმივად გარემო პირობებში მომხდარი ცვლილებები და აი ამ ცვლილებების გათვალისწინებით მოეხდინათ უკვე გრძელვადიანი დაგეგმვა. რაც შეეხება სტრატეგიულ დაგეგმვას, იგი ძირითადი კომპონენტებისგან შედგება, როგორიც არის მაგალითად გარემო პირობებში მომხდარი პოლიტიკური, სოციალური, დემოგრაფიული, კულტურული ცვლილებების შესწავლის საფუძველზე, გარეგანი, ანუ გარემო პირობიდან გამომდინარე საფრთხეების და შესაძლებლობების იდენტიფიცირება. ასევე უმაღლესი სასწავლებლები უყურებდნენ თავიანთ შინაგან ძლიერ და სუსტ მხარეებს, უწყვეტად აფასებდნენ ამას, რაშიც შედიოდა ასევე კვლევით და სასწავლო პროგრამების შეფასება, ფინანსების, შენობების, ტექნიკური საშუალებების შეფასება, ასევე მენეჯმენტის პროცესების და ინსტიტუციური ფასეულობების შეფასებაც ასევე. ასევე ხდებოდა ამ დროს გარეგანი შესაძლებლობების და საფრთხეების ამოცნობა, რაც ზუსტად დაკავშირებული არის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების ძლიერ და სუსტ მხარეებთან და ასეთი შეფასების ორმაგი პროცესის შედეგად ხდებოდა უკვე მისიის განსაზღვრა, ორ სასწავლებლის მისიის განსაზღვრა. ანუ განსაზღვრა იმ მიზნისა და იმ განსაკუთრებულობის, რაც ამა თუ იმ უმაღლეს სასწავლებელს გამოარჩევდა სხვა უმაღლესი სასწავლებლისაგან, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთ. მისია წარმოადგენილი იყო გრძელვადიანი მიზნების სახით, რომლებიც წარმოადგენდნენ მთელ დეკლარაციას უნივერსიტეტის სამომავლო საქმიანობის ფუნდამენტალური მიმართულებების შესახებ და შემდეგ უკვე ხდებოდა ამ მისიის არსებული მიზნების დანაწევრება უფრო ოპერატიულ მოკლევადიან ამოცანებად, რომელიც უკვე კონკრეტდებოდა სადაც უკვე კონკრეტდებოდა უკვე კლიენტების პაკეტები, კლიენტების ჯგუფები, სასწავლებლის პროგრამები, მომსახურების პაკეტები და ასევე ის უპირატესობები, რაც აი ამ პროგრამებს და ამ პაკეტებს გააჩნდათ სხვა კონკურენტ სასწავლებლებთან შედარებით. მისიის გადაცხადის შექმნა, ეს არის გარკვეულწილად ინფორმირება საზოგადოების, თუ რას წარმოადგენს უნივერსიტეტი, რა ნიშანს, კონკრეტულ ნიშანს იკავებს უმაღლესი სასწავლებლების სისტემაში. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მისიის განაცხადი იყოს მაქსიმალურად კარგად აგებული, კარგად გადმოცემული, ინფორმატიული და ადვილად გასაგები ყველასათვის.
თვითონ სტრატეგიული დაგეგმის პროცესი და მენეჯმენტი არის ძალიან მონაწილეობითი პროცესი. ეს გულისხმობს მონაწილეთა და სტეიკჰოლდერების ფართო სპექტრის ჩართვას, ორგანიზაციის მიზნების გამოცანების განსაზღვრის პროცესში და ასევე იმ მეთოდების დადგენაში, რომელთაც შემდეგ მოხდება ამ ორგანიზაციის შემოწმება, თუ როგორ სრულდება ეს მიზნები და ამოცანები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველა სტეიკჰოლდერი, ყველა დაინტერესებული პირი, რომელსაც აქვს უნივერსიტეტის ცხოვრებასთან შეხება, აუცილებლად ჩართული იყოს აი ამ პროცესში. დეპარტამენტებს შეიძლება მოეთხოვოთ თავის საკუთარი სტრატეგიული გეგმების შემუშავება, რის შემდეგაც უკვე ეს გეგმები დეპარტამენტის ინტეგრირებული იქნებიან უკვე უმაღლესი სასწავლებლის ერთიან სტრატეგიულ გეგმაში. ხშირად აღნიშნავენ ხოლმე, რომ სტრატეგიული მენეჯმენტის პროცესი უფრო მნიშვნელოვანია როგორც პროცესი, ვიდრე როგორც ის სერიოზული გეგმა, რომელიც ამ პროცესის შედეგად იქმნება. ანუ მთავარი არის აქ, რომ იყოს დაცული ამის შემუშავებისას ჩართულობა, მაქსიმალური ჩართულობა. 1980-იან წლებიდან გამოჩნდა უკვე ტოტალური ხარისხის მენეჯმენტის კონცეფცია, total quality management-ი გაგიგიათ ალბათ. ეს კონცეფციაც რასაკვირველია გადმოღებული იყო კერძო სექტორიდან. და პრინციპში წინა პლანზე არის წამოწეული უკვე უმაღლესი განათლების პროდუქციის ხარისხის გაუმჯობესების საკითხი. ის საკითხი, რომელთაც დაინტერესებული არიან მრავალგვარად მთავრობები და მათი ორგანოები და რაზეც ძალიან ხშირად არის ხოლმე ლაპარაკი უმაღლესი განათლების მენეჯმენტის თემაზე არსებულ ლიტერატურაში. ამ კონცეფციაში განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ორგანიზაციის მისიის განსაზღვრას, რომელშიც დეტალურად უნდა იყოს აღწერილი თუ ვინ სარგებლობს ამ ორგანიზაციის მომსახურებით, რა მოთხოვნები აქვს, ის რა საშუალებებით ხდება მომხმარებლის მაქსიმალური დაკმაყოფილება. ას ისევე როგორც სტრატეგიული მენეჯმენტი, ხარისხის ტოტალური მენეჯმენტიც არის პროცესზე ორიენტირებული. მისი დამახასიათებელი მთავარი ნიშნები არის გუნდურობა, აუცილებლად გუნდური მუშაობა, პრობლემების სისტემატური ანალიზი და ინფორმაციის ინტენსიური გამოყენება, რითაც მიიღწევა მომსახურების ხარისხის მუდმივი ამაღლება მომხმარებელთა მოთხოვნების შესაბამისად. იგი ასევე გულისხმობს თანამშრომელთა ფართო სპექტრის მონაწილეობას და დიდ მნიშვნელობას ანიჭებს მათ პროფესიულ პროგრესს და განვითარებას. მენეჯმენტის ამ კონცეფციაში მთავარი აქცენტი კეთდება გუნდების შექმნაზე, რომელთა წევრებიც უნდა გახდნენ ის ადამიანები, ვინც რეალურად ახორციელებს ცვლილებებს ან ასრულებს სამუშაოს ორგანიზაციაში და ვინც უშუალოდ არის დაინტერესებული იმ პროცესებით, რომელთა დაგეგმვა ან სრულყოფა მიმდინარეობს.